Պատարա չարթուա մեգոբրեբո Մոգլետ Մեքսիկաստան դա կավշիրը մի թվերթը մի եխլա Ունա գիտխատ ախալի ամբեմի Մեքսիկազ է Կեր մոգի գիտխոտ խոխարդ ճանձ է Մոգլետ Եխլա Կամ ովի դա ես տիրաղացա Մի վատրիալ էտ կամերաս Դա ես տիրաղացա Ուպրծոյթ ես տիրաղացա մողթակ երգա մովի դա Հո Տիպ եմ ադամիրեք ես Մեքսիկի դան Հոդար համե գուշվել է ո Ուկան մի գուա բրունեսո անոգ ադմոս սուլեբի Հեյալ ուրատ Ուկոյ ամերիկի սազղարձ է պոլիցիամ Սազղարձ պոլիցիամ դայիչ իրա Դա ուկան միա բրունա Ուկան միա բրունա խութի էկուսի կաց Կալի բավշիտ Դա Մոգլետ Վինձ դա ապիր էպտ Մեքսիկի դենք ադմոսուլաս Այց ադետ Հո կարգատ գահարկույ էտ խոյլապերի կարգատացոն դացոնոտ Դա խոյլապերի Իսեքնատ հո Ուկանդք են արմի գաբրունոտ Հորե Անու չի դեպա Աուցի լբատ ադամիանի Վինձ Ուկան Ակետ գադմոգի ուանդ, ամերիկաշի գադմոգի ուանդ, հա Աուցիլեբելի է, վիղացակ կաղդետ ուկ է իսետի ամբե բիարով մոգլետ արգիրս գարիսկվա Իմ տորո եխլա տիպեմ այյարես ծարմոյդ գինետ Եվրոպաշի դարչնեն էկուսի շույդի դղե Իք է դան մեր է կիտը վիղացեպս գադա ուխադես պուլիրո շեմո էշվատ Մեքսիկաշի ռո շե էշվատ մեր է Մեքսիկի դան ռաղացա մանքանա դայիք իրավես վիղացա Մեքսիկ էլիրո Մեքսիկի սազուրամդ է մի եղվանա դա Մեքսիկի սազուրի դան թավիսի խոդիտ գադմովիտն են թավիսի ես էգի թիտոն գադմովիտն են ավիս գադմովիտն թուարա, պոլիցիա դախուտատ, այս ենի ուղենտակ ինդե վիղացա պոյտորիկո էլեմի դա Մեքսիկ էլեմից վիղաց է բինուար առակ նիշունլովա, էրդի որմոզդա ատկացամդ է ուկան մուաբրուն ես մոգլետրա, ամիտոմ ես ձալիան սաշիշի է ջերերթի մի տորո գարետ դարչե բիտ մեր է մեոր է իմի տորո շե իձ լեպա դիտոր Մեքսիկաշի է շեգիքնան պրոբլեմ է բի ույլատ պուլի դախարջոտ Մեքսիկաշի գամոշու է բիս միզնիտ տա այս էգի ձամբևր Հվելա նաբիջի գատվալիս ծինե բուլի ունը կոնդետ, սանամակամդ է չամոխվալտ, ամերիկաշիրոմ չամոխվալտ, այի մի թումետ ես ամերիկաշի խտեպա, եխլա ամերիկաշիա պրոբլեմ է բիրա, ամերիկաշիրոմ չամոխվալտ, Մոգլետ էկուսի կացի կալի բավշիտ, ուկան միաբրուն ես, այի կոնկրետուլատ ռոտ տխատ ես է, ձալիեն ծուտ սիտուածի է շիարիան, Մեքսիկաշի եխամը վիրի թյունը դավ է խմարով, դամբ գրագույ խմարը որ ամետիոտը, Աբարագավակ էտով մետքի միտ խարիտ, ռոգուր դագ եխմարդ, ման չամոսլել մի առավարդա, նրանա իրատ մետքի է, բա, մեր է թուվին մեր արի Մեքսիկաշի, ես էիգի ինստագրամ զերո մոմցերոտ, ռոգուր դա եխմարը բիտար, ազրիակ, գամոգիչ տետ դու իղացա կավդետ շելի բադա իսե դայեխմարոտ հարույցի դու ինը շեգից լիատով դայեխմարոտ մոմցերետ ինստագրամս է ինստագրամս համ վիդեոս կեշտ ավտով էպ կալակսած գավի գպսադարի են դա ես էգի դախմար
ვინ დაეხმარება, რა ვიცი, ეგეთ რაღაცაში, რა ვიცი, არ ვიცი მე. ეგეთ რაღაცაში არ ვიცი ვის რა შეუძლია რომ მექსიკიდან გადმოიყვანოს ამერიკაში. მაგრამ ნუ მეწოდებიან, რა თქმა უნდა, ცოდვები არიან, უბრალოდ თავისი ხოდით გააკეთეს ყველაფერი რა რეალურად. ანუ ამერიკაში, ამერიკამდე მოვიდნენ, მაგრამ ამერიკაში არ მიიღეს. უკან გადაუშვეს სულ ყველა რა. ანუ 8 ადამიანი გამოდის მთლიანად. ხო და რეალურად ძალიან ძნელია რა, კაროჩ, ძალიან ძნელია, ძალიან დიდი პრობლემები იქნება და გაითვალისწინეთ აუცილებლად, ვინც დააპირებთ მექსიკიდან გადმოსვლას. ლაივშიც ვთქვი, რომ ეხლა ფლორიდის შტატში არის რეიდები. ვისაც ნახავენ, ესე იგი, ვისაც მინიჭებული არა აქვს კონკრეტული სახელი, ესე ვთქვათ, кейსი, თუ არა აქვს დაწყებული, ამას ეძახიან სტატუსს აქ რა. ქართულად რო ვთქვათ, რა სახელით ხარ შემოსული. ნაირად ვიძახი მე სამაგარი. მოკლედ სტატუსი თუ არა გაქვთ ამერიკაში ამ რეალობაში დღევანდელ დღეს, უკან გაბრუნებენ უეჭველი რა. თან იციან სადაც ხართ, ანუ სადაც ფაქტიურად ხართ გაფორმებული, რეალურად ეგ ყველაფერი ხო ჩაწერილია თქვენ ბაზაში, ესე ვთქვა, თქვენ რა სადაც მიუთითებ და მოკლედ აბრუნებენ რა. კონკრეტულად ფლორიდის შტატში არის სერიოზული რეიდები, ეს ჩემ ლაივშიც ვთქვი და ფრთხილად იყავით სტატუსი, ვისაც არა გაქვთ, ძალიან ნუ გამოჩნდებით მაინც და მაინც და ჯობია რომ შეიცვალოთ, ესე იგი ადგილმდებარეობა სადაც ცხოვრობთ, იქიდან გამომდინარე სამუშაოზეც რომ მიხვიდე ადამიანი, უსტატუსო ადამიანი, ესე ვთქვათ, სამუშაოზეც რომ მიხვიდე, რეალურად რაღაც სამუშაოს დაწყება რო გინოდეს მაგალითად რა, შეიძლება გადასცენ და დაგიჭირონ. ვიცი ადამიანები, ვინც ჩამოსვეს ესე იგი ტრაკებიდან, ანუ სატვირთო მანქანებიდან ჩამოსვეს და დაადეპორტეს, მე ვიცი ოღონ ჩემი ახლობლისგან, ესე ვთქვათ რა, და სარწმუნოც არის, ესე ვთქვათ, ანუ ტყუილი არ არის. იმიტომ ჩამოსვეს, რომ ჰქონდათ, ესე იგი, social-ი, ანუ სამუშაო უფლება, აკაური social-ი 2 წლიანია, როგორც ვიცი. ეს 2 წლიანი გაუუქმდათ, უნდა გაენახლებინათ, ესე ვთქვათ, და ვერ გაანახლეს, ვერ მოასწრეს და ფაქტიურად მუშაობდნენ ვადაგასული social-ით და ჩამოსვეს და გაუშვეს და დაადეპორტეს, ესე ვთქვათ. ამიტომ ფრთხილად იყავით. ჩემ ინსტაგრამს დავტოვებ ამის ქვეშ, რა ქვია, ვიდეოს ქვეშ, აღწერაში. თუ ვინმეს შეგეძლებათ, რა ვიცი, მომწერეთ, მეც ახლა გავიგებ კომენტარებში, თუ ვინმეს დაგაინტერესებთ ახლავე გავიგებ მაგას, სად არიან, რა ადგილას არიან და კომენტარებში დავწერ რა ადგილას არიან, ესე ვთქვათ რა. ხო და თუ ვინმეს შეგეძლებათ რომ დაეხმაროთ, მომწერეთ, მოგწერთ მონაცემებს, სად არიან, როგორ არიან, მაგას გეტყვით რა. რა ვიცი, რითი დაეხმარებით არ ვიცი, მაგრამ თუ არის მაგის საშუალება, დაეხმაროთ, ცოდოები არიან ძალიან. აი. ახლა მოუნდა ამასაც ბანკანას. ხო და მოკლედ ამის თქვა მინდოდა, აუცილებლად გამეფრთხილებინეთ, ვინც აპირებთ ამერიკაში ჩამოსვლას, ეცადეთ რომ გაარკვიოთ რას აკეთებთ. თორე ესე ისეთი ხმები ქონდათ ღმერთო ხჩემო, მეთქი ესეთ საშინელებაში სულ არ მინდა ამერიკაში ჩამოსვლათ. ო ესეთი რაღაცები თუ გამოვიარეთ, ისეთი რაღაცები მომიყვნენ ვიღაცებთან, ქონდათ პრობლემები, კინაღამ გაქურდეს, კინაღამ დახოცეს, რა ვიცი, ამდენი პრობლემა თუ შეგექმნებოდათ, მეთქი ჩვენ რა ვიცოდით, ჩვენ რა ვიცოდით, თორო გავგეკეთებინაო რა, რომ ანუ ჩამოსულიყავით ევროპაში, მე უნდა ყოფილიყავით რაღაცა პერიოდი ევროპაში, მე ევროპიდან უნდა გადმოსულიყავით, უნდა გადმოსულიყავით მექსიკაში, მექსიკაში გადაუხადეთ 2500 თუ $3000 კაცზე,
Mexikidan ვიღაცა კაცი დაიქირავეს, ეგაც ჩერეს ახლობელი უთხრეს, რომ ეს ამ კაცს მიყავს, ის კაცი იმ კაცს ანუ იმ კაცმა მიიყვანა მექსიკის საზღვრამდე, მექსიკის და ამერიკის საზღვრამდე, ესე ვთქვათ, და უკვე ამერიკის საზღვარზე რომ გადავიდნენ, გაძვნენ, ესე იგი სადღაცა იმაში რა ქვია, კედელში გაძვნენ, ერთი ვერ გაეტია თურმე და ანუ მსუქანი იყო, ერთ-ერთი მსუქანი იყო და ვერ გაეტია და გატენეს, ესე ვთქვათ, ძალით გაიყვანეს და ძალიან მოკლე, ძალიან ბევრი რაღაცები მომიყვნენ ისეთი, რომ კიდევ ვერ მოყვები ახლა ძალიან პირადული რაღაცები, ძალიან დიდი ბევრი პრობლემები შეექმნათ. მეგობრებო, აქამდე თუ ვიძახტირო, ანუ მეთქი, ანუ შეიძლება გადმოსვლა, ეხლა რო ვიყო მე საქართველოში, მე არ წამოვიდოდი ამერიკაში მექსიკის გამოვლით. არავითარ შემთხვევაში. აი, რა ვიცი, არ გავრისკავდი, იმიტომ რომ ეხლა მართლა რისკია ძალიან დიდი რა. მოკლედ, ამის თქვა მინდოდა აუცილებლად, ჩვენი არხი ერთმანეთს ვეხმარებით ყველაფერში. მაგიტომ აქ ეს არხი შექმნილი. და რა ვიცი რა, ეს იყო და ეს ჯანზე იყავით, მაგრამ იყავით მეგობრებო.